გამარჯობა მეგობრებო. მინდა განახოთ ნივთები, რომლებიც გათამაშებაშია. პირველი არის სიგნალიზაცია პირველ ადგილზე. ცოტა შესავალს გავუკეთებ ამ სიგნალიზაციას. მისი გასაყიდი ღირებულება არის 40 ლარი. აქვს ორი პულტი, აქვს მგრძნობელობის 5 დონე და ჩაჭრის საწინააღმდეგო ფუნქცია. ანუ თუ ჩაჭრიან კვებიდან, მას აქვს თავისი ელემენტი და ის მაინც ჩაირთვება. ნახოთ ეს რეალურად ხმა როგორი აქვს და ასე შემდეგ. საკმაოდ დიდი დისტანციიდან შეგიძლიათ დაბლოკოთ და განბლოკოთ. პირველი არის გამაფრთხილებელი, რომელიც რამოდენიმე წამში ითიშება. უკვე შემდეგ შეხებაზე სრულად ირთვება, სანამ თქვენ თვითონ არ განბლოკავთ. გათამაშების მეორე ნივთი არის ავარიულები. ამის შესახებაც გეტყვით. იცვლება მხოლოდ ღილაკი. თარხნულ ღილაკს ვიღებთ და ვსვამთ სხვა ზუსტად ანალოგ ღილაკს, რომელიც ქარხნულთან შედარებით ბევრად რბილია და უფრო სასიამოვნო მოსახმარია. მისი ღირებულება არის 10 ლარი, დაყენებიანად შეძენის შემთხვევაში ეს ნივთიც თამაშდება დაახლოებით 10 ცალი. დაყენებით მე თვითონვე დაგიყენებთ, 2-3 წუთი ჭირდება დაყენებას. შემდეგი არის საბურავის Bluetooth-ი, რომელიც აი ესე მარტივად ყენდება. მოდი ვისაუბროთ ამაზე. 2 და 1-ზე როდესაც დააყენებ, აი ესე იქნება სულ მწვანედ. 0.1-იც რო დააკლდეს, ნელ-ნელა ფერს იცვლის და წითლდება. რაც უფრო მეტი დააკლდება საბურავში აირი, მით უფრო გაწითლდება. ძალიან კარგი რამეა, არ გიწევს შემოწმება ვულკანიზაციაში რამდენია აირი. ანუ გამოხვალ დილით უკვე იცი. ამის შეძენის შემთხვევაში ღირებულება არის 10 ლარი და ესეც არის გათამაშებაში. ძალიან კარგი რამეა, 4 თვეა მე მიყენია და იდეალურად მუშაობს. თან ყველაზე კარგი ის არის, რომ მექანიკური არანაირი ელემენტი ან არაფერი არ ჭირდება. ჰაერი აწვება, მაგის ხარიზე გვაჩვენებს. შემდეგი არის ჩანთის სამაგრი. ეს არ არის გათამაშებაში, მაგრამ მოთხოვნადი ნივთია და ბარემ ამაზეც ვილაპარაკებ. ჩანთას აფიქსირებს იდეალურად. არის სულ ორ ღილაკზე მოხსნის შემთხვევაში. მარტივად ხსნი და აყენებ ჩანთას. ამის ღირებულება არის 20 ლარი. მე თვითონ დაგიმონტაჟებთ და გექნებათ სულ ორ ღილაკზე მოხსნად აყენების დროს. ოღონდ მხოლოდ ვამზადებ ვოლტის ჩანთისთვის. თითქმის ყველა მოდელის მოპედზე ვამზადებ ამას. ტელეფონის წვიმის გამომცავი, რომელიც იდეალურად მუშაობს. 90% ტელეფონის სამაგრში მიდის, დატენვის დროსაც აფიქსირებს კაბელს და ჩვენ ისეთ ადგილებში გვიწევს მოძრაობა, რომ ფრაჟენიაზე და ყანყალში ეს არ ძვრება კაბელი. იდეალურად მუშაობს სენსორზეც, წვიმის დროსაც ზუსტად ესე მუშაობს. მისი ღირებულება შეძენის შემთხვევაში 10 ლარია და ესეც თამაშდება. რაც შეეხება თვითონ ტელეფონის სამაგრს, ესე იგი გზაშია და მალე იქნება გაყიდვაში. ანუ დაახლოებით ღირებულება 20 ლარი იქნება ამის. თვითონ ტელეფონის სამაგრის. მე ერთი 5-6 თვეა ვიყენებ. ჩაერთეთ მეგობრებო გათამაშებაში, დეტალურად აღწერილი მაქვს რომელ ადგილზე რომელი ნივთი გათამაშდება. 25 ადამიანი მოიგებს და პირველ ადგილზე არის სიგნალიზაცია. ეს პირველი გათამაშებაა და საერთოდ YouTube-ზე იმიტომ გადავწყვიტე ვიდეოების დადება, რომ ბევრად მარტივი ასახსნელია კონკრეტული ნივთის ფუნქცია. მე თვითონაც კურიერი ვარ და რასაც ვყიდი ან ვათამაშებ, ყველაფერს მე თვითონვე ვიყენებ. ზაფხულში ძალიან ბევრი ნივთს ველოდები, რომლებიც გაგვიმარტივებენ მუშაობის პროცესს. ყოველ კვირა გავაკეთებ გათამაშებას, შეიძლება ბევრი არ იყოს, მაგრამ ისეთ ნივთებზე გავაკეთებ გათამაშებას, რომელიც ძალიან საჭიროა მუშაობის დროს, მით უმეტეს ზაფხულში და სიცხეში. გამოგვიწერეთ და დროებით.